საქართველოს პრეზიდენტმა დედოფლის წყაროში მომხდარ ინციდენტზე განცხადება გააკეთა. მიხეილ სააკაშვილი მექიმების სამაგალითო დასჯას ითხოვს, რომელთა მიზეზითაც სამი წლის ბავშვი გარდაიცვალა. ეს ნახე, ეს ისტორია დედოფლის წყაროში პატარა ბავშვი 6-7 წლისას უკბინა გველმა მიიყო ცხემსის შულს, მიიყვანეს დედოფლის წყაროს საავადმყოფოში 7 საათი ყავდათ ისე, რომ არაფერი არ გაუკეთეს, ელემენტარულად ჭირდებოდა შრატის გაკეთება. და მე რომ ხვდებოდა, რომ მიხვდა, რომ უკვდებოდათ, დაიწყეს თბილისში გადაყვანა და ვეღარ ჩააღწია ბავშვმა. იმიტომ რომ იყო ალბათ მექიმებს ეგონათ, რომ იყო უპატრონო, ვიღარ ცხემსის ბავშვი მოყვანილი საიდანაც საძოვრებიდან და ალბათ ზედათაც არ შეაფურთხეს. და მინდა ვთქვა, რომ სანამ ასეთი რამე ხდება, რამეზე სერიოზულად ლაპარაკი, ძართული. არამხოლოდ ეს ექიმები უნდა სამაგალითო დაისაჭონ, არამედ შეკვრა სისტემა და მე დღეს ძალიან მკაცრი საუბარი მქონდა ჯანდაცვის მინისტრს, ძალიან მკაცრი. მე ნამდვილად არ ვაპირებ, რომ ეს მოვითვლინო. ხო, ასეთი რამეები კიდე ხდებოდა საქართველოში და მართლა ერთი ბავშვი მაინც იყოს ასე დაუცველი და მით უმეტეს გახდეს სხვერპლი ვიღაცის დაუდევრობის და ფერზე დაკიდების.